Михаил Саакашвили, Мори განცხადებას ავრცელებს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი ორწლიან პატიმრობას უკანონოს ბრალდებებს კი პოლიტიკურად დაანგაჟირებულს უწოდებს. პატიმარი Саакашвили უკრაინაში მიმდინარე ომზეც საუბრობს და აღნიშნავს, რომ საომარ მოქმედებებში ქვეყანას იმ მიზეზით ვერ ეხმარება, რომ მისი ყოფნა ახლა საქართველოში უფრო მნიშვნელოვანია და საზოგადოება უახლოეს თვეებში მის აქტიურ ქმედებებს დაინახავს. ყოფილი პრეზიდენტის ამ განცხადებას დღეს მართულ გუნდში უპასუხეს. Эти посты мас бევრი გამო ქვეყნებია და არც არაზოს არ ყოფილა პოლიტიკიდან შორს. Убралот, миси политика самцухарут ყოველთვის ქვეყნისთვის დამაზიანებელი იყო და ერთხელაც არ მოუხდია ბოდიში არა მარტო царსულზე, აი ამ დღევანდელობაზე, როდესაც თელ სოფლიოში ფულს იხდიდნენ, რომ საქართველოსზე ყველაზე უფრო ძიმე ბრალდებები, ტყუილი, მოგონილი ბრალდებები გაევრცელებინათ. Амазе ერთხელ მაინც მოიხადა ბოდიში, რომ იტყულებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. Савсебит жартели ადამიანი ქვეყანას აბრალებდა, რომ მომწამლა ამ ქვეყანამ და მაწამესო.